Hahravali kurorti romelic mezcarma, moulud nela titkmis rulat ganat gura. Shotan misas rog zebs zime tehnici tam drum de jrien. Ebrzuian mitis udides masas te ezepen adamene. Psmariam Kartvelishvilis reportaj. Bolo atsleulebis ganmalobashi, qvelaze mashtabur mastikia kurorti shovi mitsastan gaasora. Teritoria romelic jer kidev kushin asobit damsveneblit da bavshobit iqo savse, dges ase gamoiqureba. 28 საათზე მეტია 400-მდე მაშველი სტიქიის ეპიცენტრში დაკარგულებს ეძებს გადარჩენის ოპერაციას ართულებს ადგილზე არსებული ვითარება. გავარესებულია კლიმატური პირობები პერიოდულად წვიმს, თუმცა სამაშველო ოპერაცია ამ წუთებშიც არ წყდება. მძიმე ტექნიკით გაყავთ დროებით იგზა, რადგან შოვამდე მისასვლელი სრულად განადგურებულია. გადარჩენილთა რაოდენობა 200-ს აჭარბებს, იზრდება გარდაცვლილთა რიცხვიც. ადამიანებს, ვინც დაკარგულ ახლობლებს ეძებენ, ხელისუფლების წარმო მადგენლებმა სამაშველო ოპერაციის გეგმა პირადად გააცნეს. Შევხვდით ოჯახის წევრებს, იმ ადამიანებს, ვისთანაც ამ დრომდე კიდევ ვერ ხერხდება დაკონტაქტება და მოძიება. Მათ აუხსენით დეტალურად, თუ რა სახის სამუშაოები მიმდინარეობს, დამატებით შევთავაზეთ მათ, რომ ვეთრენის საშუალებით შევიყვანოთ სტიქიის ზონაში და თვითონ დარწმუნდნენ და ნახონ, თუ რამდენად რთულ პირობებს შეგვიწევს სამაშველო სამუშაოების ჩატარება, რაზეც მათაც გამოთქვეს სურვილი ამ ყველაფრის, რა თქმა უნდა. Შესაბამისად, მათთან კომუნიკაციაში კიდევ ერთხელ გავავლეთ იმ საკითხებს, რაც მათთვის, რა თქმა უნდა, როგორც ყველა ნორმალური ადამიანისთვის ძალიან მტკივნეულია და ვეცდებით, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ კიდევ უფრო გვერდში დავუტყვით. Მინდა აღნიშნო, რომ ადგილობრივი ხელისუფლება, გუბერნატორის მოადგილეები, მერია, მერის წარმომადგენლები იმყოფებიან ამ ადგილზე, სადაც არიან შეკრებილი ნათესავები. Აქ იხსნება სამედიცინო პუნქტი, დადგება კარვები მოსახლეობისთვის, ნებისმიერი თხოვნა, ნებისმიერი ინფორმაცია, ნებისმიერი კითხვა იქნება უზრუნველყოფილი და პასუხგაცემული და მათ შეუძლიათ ნებისმიერ საკითხზე მიიღონ განმარტება. დანარჩენი, რაც შეეხება სამაშველო სამსახური მუშაობს, პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით დაემატა რეზერვები, ასევე ჩართული იქნა თავდაცვის სამინისტრო. Თავდაცვის მინისტრი იმყოფება აქ ადგილზე, ასევე ადგილზე იმყოფება ჯანდაცვის მინისტრი და ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ვიპოვოთ ჩვენი მოქალაქეები. მაშველებთან ერთად სტიქიასთან ბრძოლაში ჯარი ერთვება. სამაშველო ოპერაციაში სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი ხილვადობის აღდგენის შემდეგ გამთენიისას ჩაერთო. დილიდან 10-ზე მეტი საევაკუაციო დაშვების შემდეგ 150-მდე ადამიანი სტიქიური უბედურების ეპიცენტრიდან გამოიყვანეს. Ადგილზე დილიდან მობილიზებულები არიან მოხალისეებიც, ადამიანები საკუთარი ძალებით სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად სტიქიის ეპიცენტრში მეწყერს გადარჩენილებს ეძებენ. აქ მოგ სახლი, მეუღლე და ბავშვები მყავდა აქ დატოვებული. მე თვითონ დღეს ჩამოვედი, როცა გავიგერო ესეთი სტიქია მოხდა. მაგრამ ნუ ხალხრეულობა შეინიშნება, არის ტექნიკა მობილიზებული, მათ შორის საკმაოდ მძიმე ტექნიკაა, გაბარიტული და იმედი გვაქვს, რომ აღმოიფხრება ეს პრობლემები. ადგილობრივები ვართ და ვიყავით მოხალისეობრივად წევით. სამუგეშოს თქვა სამწუხაროდ არაფერს არ შემილია. არის აი ალბათ კადრიც რო ნახოთ, წარმოუდგენელი რაოდენობის მასა და ზოგადად მთელი შოვის ცენტრალური ადგილი არის უმოსწორებული, ალბათ რავი 30 ჰექტარზე მეტი. Შოვში ასული დამსვენებლები მცირეწლოვანი ბავშვებით მაშველებმა მეწყერის ჩამოშლიდან რამდენიმე საათში იპოვეს და საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე უსაფრთხო ადგილას გადაიყვანეს. გადარჩენილები გამთენიისა სტიქიის ზონიდან ვერტმფრენმა გამოიყვანა. პირველ წუთებს იხსენებენ, ამბობენ, რომ კურორტის შოვი მიწის მასით არის დაფარული, თავად კი სიკვდილს სასწაულით გადაურჩნენ. ავინახეთ, როგორ მოწყდა მთა და წამოვიდა. Лава იყო, წყალი არ ყოფილა. Ეს ყველაფერი მოხდა ძალიან მოკლე დროში. Მოვიქეცით, მივხვდით, რომ რაღაც ხდებოდა. Და რომ ჩავედით აი კალცის წყალის ზემოთ, ეს ლავა სანსეთ შოვის გვერდზე ჩამოიარა რა ამ ლავამ რა. Ჩვენ მივხვდით, რომ იქ ძალიან დიდი უბედურება ხდებოდა. Ყველაფერი გადასწორებულია, შოვი აღარ არსებობს კურორტში. გატვორილია ყველაფერი რა, ზედა სანსეტი შოვი სადაც არის რა.
იქ ცუდად პორელი აქვს. ხმა იყო დიდი რა უცებ რა. და წამოვიდა მთელი მას. ბაშოში ავიწევი. გადაგყვანეს სპეციალურ ადგილას არ უსაფრთხოდ იქნებოდი. შავი ბალაში ვიყავით უბრალოდ საპიკნიკოდ გასული. ჩემი თვალით უყურე როგორ მოციოდა ნაძრობი და საშინელი ბუღი ავიდა უკაურობას. წამებში მოხდა ყველაფერი საერთ. საერთ არ ველოდებოდი დრამე. ანუ ერთ არის საერთოდ მოწყვეტილია ყველაფერს, აი სულწარებულია ყველაფერს. ყველაფერი კარგად მიმდინარეობს და ბიჭები, აი ყველას მადლობა ძალიან. უკვე ჩვენ ეში ვიყავით, კი. ძალიან ყურადღებიანად არ მოგცილებია მაშველები და ჩვიდობიანად გავატიეთ ხოლმე. საშინელი მდგომარეობა იყო, აი საშინელი სურათი იყო. ხო, ხმაური წამოვიდა. აი თვითონ გლუხური წამოვიდა და უეძრა დაინგრა მთა და ერთიანად წამოვიდა. სტიქის ზონაში ამ დრომდე რჩებიან ადამიანები, რომლებიც ეძებენ შვილებს, ოჯახებს, ნათესავებს და რაჭის სანახავად ჩასულ სტუმრებს. მიშლი არის ჩემი და ნუ აქ იყვნენ დასასვენებლად. არა, არა, გლორაში ცხოვრობდნენ. გამოსული იყო სამეთო სასეირნოდ ბოლშევი. ნუ მე დღეს ჩამოვედი აქა და მე გუში გავიგეს ყველაფერი. ბოლო ინფორმაციით შოუში ახლა 20-ზე მეტ ადამიანს ეძებენ, მათ შორის არიან მცირეწლოვანი ბავშვები და მოზარდები.